მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროს ეფექტი, აი ეს ტარო, ტარო რაიდერ-ვეითის ტარო, კლასიკური ტარო, აი ესეთი ულამაზესი ტარო გაიშლება თქვენთვის. ასე თემაზე, რამდენადაც ოქროსფერი ზოგადად მოიაზრება სიმდიდრესთან, კეთილდღეობასთან, წარმატებასთან და ბედნიერებასთან, კომფორტულ ცხოვრებასთან. შესაბამისად, დღეს თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ტარო ოქროს ეფექტით. აი ესეთი ტარო გაიშლება თქვენთვის. ასე თემაზე, ტაროს გაშლა თქვენს წარმატებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე. ნახოთ. Taro gaishleba skemis mikhedvit. Eks pozitsiat. Eksi shekitva ikneba da eksi motkhovna. Taros mimart rom gaqtses pasukhi. Pirveli. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა ტარო? მეორე, თქვენი მონდომება, იყოთ წარმატებული. თქვენი მონდომება, თქვენი შემართება, ვნახოთ როგორია ამაში გამოჩნდება თქვენი რწმენა ცხოვრების მიმართ და თქვენი ნაბიჯების ეფექტურობა. მესამე, ხელშემშლელი ფაქტორები, ანუ წყალქვეშა დინებები, რა შეიძლება რომ გიშლიდეთ ხელს თქვენს წარმატებაში. ეს შეიძლება იყოს გარეშე პირობებით, შეიძლება იყოს თქვენში გარე მიზეზები და თქვენში მიზეზები. აბა ვნახოთ. მეოთხე, ხელშემწყობი ფაქტორები. რა გიწყობთ ხელს? იცით რა არის, აქ შეიძლება თქვენ ხელს გიწყობდეთ ვიღაცა ან რაღაცა, მაგრამ თქვენ ვერ იყენებდეთ. აი ეს გამოჩნდება აქ. მეოთხე, მეხუთე, რამდენად იყენებთ შანსებს? Და ბოლოს მეექვსე. მეექვსე, ეს არის მატერიალური ციფრი, ექვსიანი მიწიერი ციფრი და ვნახოთ უკეთესი ცხოვრების რწმენა. Და მოდით მეშვიდეც დავამატოთ სამყაროს თანადგომა. Და დაგვავიწყდა კიდევ ერთი შეკითხვა, ზოგადად მომავალი. მომავალს როგორ ხედავს თქვენსას? აი ამ წარმატების კუთხით. Კარგით. ესე იგი, მე აქ დავამატე ერთი წამით ჩავამატო. ესე იგი, მე აქ ჩავამატე მეშვიდე. მეშვიდე ჩავამატე და მერვე, მერვეც ჩავამატე. ესე იგი, მეშვიდე, ეს არის სამყაროს თანადგომა, სამყარო და მერვე ბედნიერება. ბედნიერება რამდენად? ბედნიერება არის მოსაუნელი თქვენთვის. რამდენად როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? აი ეს. კარგით, დავიწყოთ ახლა პირველი. პირველი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. შეიძლება ისეთი რაღაცა გაჟღერდეს, რომ აი ძალიან გამოგადგეთ, ძალიან წაგადგეთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? თქვენ ხედავთ აი ასეთნაირად? რამდენადაც ტარო მუშაობს Wi-Fi-ის პრინციპით, ასე ვთქვათ, არ დამცინოთ ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მართლაც Wi-Fi-ის პრინციპით ეხლა თქვენ ბევრნი მიყურეთ მე ხო, მაგრამ ტარო ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას იჭერს და მაწვდის, თორე ეს ინფორმაცია უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ მთელ 10000 ადამიანზე რეზონირდებოდეს და 10000 ადამიანის ინფორმაციას კითხულობდეს. რატომ 10000? იმიტომ რომ ჩვენი არხი გამოწერილი აქვს თითქმის 10000 ადამიანს. წარმოგიდგენიათ? 10000 ადამიანი. ეს რამხელა წარმატებაა ჩემთვის. კარგით, ამაზე მოგვიანებით. ესე იგი, პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? აი ესე ხედავთ. რუტინული სამუშაო. ცდილობთ ყველაფერს. ცდილობთ, მაგრამ ვნახოთ აბა, თქვენი მცდელობა არის დიდი. თქვენი მონდომება არის დიდი, მაგრამ შედეგი? ვნახოთ შედეგი როგორია.
თქვენი მონდომება იყოს წარმატებული. Კი ბატონო, თქვენი მონდომება როგორც ჩანს ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ გონიერო ადამიანო, ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ წარმოგიდგენიათ და ვიზუალიზაციის პრინციპით ატრიალებთ თქვენს გონებაში და თქვენს ქვეცნობიერში საბოლოო კადრს, რომელ კადრშიც თქვენი თავი წარმოგიდგენიათ გამარჯვებული, წარმატებული, კომფორტულ ცხოვრებაში და მატერიალურად უზრუნველყოფილი. Ეს ჩანს თქვენი ვიზუალიზაციის ბოლო კადრი, რომელზედაც სხვა რომელიღაცა ვიდეოებში მაქვს მე ამაზე საუბარი, ვიზუალიზაციის პრინციპი და ბოლო კადრი. ბოლო კადრი წარმატების, ბედნიერების და კმაყოფილების, მატერიალურ უზრუნველყოფილების და თქვენი მიზანი და ამ მიზნის განხორციელების პროცესში თქვენი თავი. Აი, უნდა შეიგრძნოთ. Გესმით? Აი, გრძნობების დონეზე უნდა შეიგრძნოთ ეს. Ეს არის ვიზუალიზაცია. Ესე იგი, თქვენი მონდომება ჩანს და თქვენი ხალისი და თქვენი რწმენა. Ეს უკვე ძალიან კარგია. Მესამე, ხელისშემშლელი ფაქტორები. ხელისშემშლელი ფაქტორები ვნახოთ აბა. Ვინ არის ეს? Ვინ არის ეს? Შეიძლება მამაკაცი იყოს თქვენ ცხოვრებაში ხელისშემშლელი ფაქტორები. Მისგან მოდის სიმგაცრე, მისგან მოდის უთანხმოება თქვენთან მიმართებაში, მისგან მოდის უკმაყოფილება და რაღაცნაირად თითქოს ეს პიროვნება არის ენერგეტიკული ქანქარა, ეგრეთ წოდებული, რომელზედაც უკვე დავიწყე მე ამ ბოლო ვიდეოებში საუბარი, ეს არის დემონი ეგრეთ წოდებული. Energetikuli kankarebi demonebis sakhit an pirikit demonebi energetikuli kankarebis sakhit romlebit chemodian khome qoveltqivrat chven chorebashi an tken chorebashi imqopeba uke es pirovneba es sheileba ikos pirovneba an pirovnebidan shekmnili situatsia romelis tken gishlit khels rom igot tsarmatebuli materialurat finansurat da zogadat saertot tsarmatebuli rom miaghtiot ragats აი წარმატებულ აღმასვლას. მეოთხე ხელშემწყობი ფაქტორები. თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი მიზანსწრაფვა გამარჯვებისკენ, ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენი გონება მიმართულია ერთი მიზნისკენ და მიუხედავად აი ამის ამ პიროვნების მიერ შექმნილი სიტუაციისა, თქვენ მაინც იცით თქვენი გზა და აი ძალიან ისე მткиცეთ ამ გზას ადგე ხართ. მეხუთე ეს არის რამდენად იყენებთ შანსებს. ნახოთ. როგორ იყენებთ შანსებს? კი ბატონო, შანსებს ძალიან გონივრულად იყენებთ. სამყაროს თანადგომა ჩანს აქ. თქვენს მიმართ უზარმაზარი. ნახეთ, აი. ზეციური მფარველი ანგელოზები, ზეციური უმაღლესი ძალები თქვენს მხარეს არიან. სამყაროს თანადგომა. შემდეგ მეექვსე. მეექვსე სად არის? 1 2 3 4 5 6 6 ა რომელიღაცა ой 6 სადა გადამივარდა? კარგით, დავდოთ აქ მეექვსე. მეექვსე ეს არის უკეთესი ცხოვრების რწმენა. კი ბატონო, უკეთესი ცხოვრების რწმენა არის კიდევაც და თქვენ ჩანხართ გასული და მიტოვებული გაქვთ თქვენ აი ეს რაღაცა სივრცე, რომელიც არ გაკმაყოფილებდათ აქამდე. თქვენ შეძელით ეს, რომ რადიკალური ნაბიჯები გადაგედგათ და გაშორებოდით აი ამ რაღაცა სივრცეს, ამ სიტუაციას, ოჯახია თუ ქვეყანა თუ აი რაღაცა სიტუაციიდან ხართ გასული. რატომ იცით, რომ საკუთარი თავისთვის გეშველათ. აი ეს არის გასვლა. თავი საკუთარი თავის საშველად. Და მინდა გითხრათ, თქვენზე არიან დამოკიდებული კიდევ რამდენიმე ადამიანი. თქვენ ზრუნვაზე, თქვენ ზრუნავთ ამ ადამიანებზე. შემდეგ მე7 სამყაროს თანადგომა. Ну, ეს უკვე ვთქვით, დავავნახოთ. სამყაროს თანადგომა. სამყაროს თანადგომა არის დიდი რომ არ იყოს აი ეს პიროვნება.
ai spirovne pe ghișlit hels, da, tu șețle, tu șeghițliat romoi și orot tavitan, răhățnere, didi distanția, distanția gazar de tampirovne pe pastan. Imitor, samgarotanat goma aris, magram espirovne pe ghișlit hels. Concretul pironeba șeleba ihos mamacați, an șeleba ihos am mamacați scan șemtgari răhața situația, da, e situația ghișlit hels. Da, bolos, da, cucea merve, merve, esaris, bedinieri, bedinieri momaval, mutita se utcat, rogor hedau scuens bedinieri momavals. Ramagaria, amașe hedet, bedinieri momaval, cuencianhart, ac gonieric, viani adamieni, intuiciuri adamieni, romicari, samharostan da, hoebul, romicari, samseciuri zalebi, samharostan ad comis. Cosmiuri, ghtis zalebis, ghtis șețevnis. Rogoric argi adamiani hart, rogoric argi, tkuen a controlat situația, tkuen șeghizliat ro moizidot, taganizidot, ai arasa surveli energie, da moizidot, argi energie, tkuen șeghizliat, tkuen gapte sipce. A controlat situația. Grznok tra situația și simt opebit, da șeghizliat am situații, rogoricit, ai tamocileba. Șegizliat am situații, da, mășul. Agretve, șegizliat, mă gândesc, uar opiti adamienebis, ai intuiții urat gagebara, intuiții urat igept, vis rags gulși, vis risit kmaunda, da, vin rogurari gans copilit kvensvimart, ai intuiția gagut. Da, agretve, situația, ra situația și ședihart, ai imasat grznot, tanit. Și el băiecos ai zurgist vini, tra, ai zurgist vini, roța arețalen se cargat ganuitare buli, es șvidive energeticul iarhi, adamien sa apus, es intuiția, magaldoneze ganuitare buli. Tkven hartes, tkven hartes, romelic a controlebs, ai am situația, sra situația, și țin opeba, tu ari magaltat negativuri situația, imorcilebs am situația. Nu raga taviseburi metodebit, metodebit. Quelaze gargi metodiki aris pozitivi. Pozitivi, rom șeitanul tkveni pozitivi, da, da, agdot ai am energeticuli demonebis, energeticuli kankarebis, vibrațiebi, ganmuhtot ai es vibrațiebi, da, gazlirot tkveni es pozitivi, tkven șeghițiliat es. Ari șansi, ai nahet, es hart tkven. Lomi, Hatiak, lomi, romelic ari, ce-ți gargat vizit, da, umorcile belic hovelia, hoț, liric hovelia, da, tkven șeghizliat rom, nu ai ac alegoriul atari, ac admoțebules informația rom, tkven șeghizliat, da, umorcile belic situațiațchi, da, imorcilot, tkven șcuazet amoivanut. Amistuis ari samgarostanat goma, tkven spares ari samgaro, zeci urim parveli angelozebi, da, zeci urim magali zalebi, tkven spares arian, da, nu șemizile hlachedan amovarcio, ramdenime arcani, rogoți programa romeliți, ikneva erdgvaric zamclevit quentuis. Da, ce nu s-au propt aze temaze. Da, rozgașlat quenți armate baze, finansul etil treobaze, materialul etil treobaze. Ai nahet. Ce hedet? Ai zui pasi? Programa chance, quentuis, rogoți zamclevi. Șeghizliat dascrinot, ce-i nahot, rom, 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 argat imușaus, cuentan mimarte bași. Santlis alit, gavanate, mai tvine de zi, sunt de gavanduli alios, aese, rom, gada e hot foto, ai nahet, dascrinet, ce-i nahet, es informație, es programat, cuentuis, cuentuis mobilul repșit, cuentuis materialul getil treobistuis, თქვენიც არმატებისთვის დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და ვინც თქვენ ახლა მოარჩიეთ ეს ვიდეო, ნამდვილად საჩუქარია, მინდა გითხრათ სამყაროდან ეს ვიდეო თქვენთვის. დღევანდელ სიტუაციაში ვინც თავს ვერ გრძნობთ კარგად, ცოტა ესე მატერიალურად, ფინანსურად, თქვენთვის არის ეს ვიდეო ჩემოკარგებო. Like-ით ვიდეო ქვემოთ და დააწყაბეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, აი ამ ძალიან ძვირფასი ეგრეთ წოდებული ინფორმაცია პროგრამის სანაცვლოდ.
თქვენი მადლიერება გამოხატეთ. Განეწყვეთ აი ესე რწმენით, პოზიტივით, ბედნიერებით, რომ ეს ნამდვილად მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ნამდვილად დადგება აი ასეთი თქვენი ბედნიერი მომავალი თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური წარმატება, აღმავლობა, მატერიალური წარმატება, ფინანსური მიზნების მიღწევა, კარიერული მიზნების მიღწევა, ეს ნამდვილად დადგება თქვენ ცხოვრებაში, ამდენთაც აქაც გამოჩნდა და თქვენი ვიზუალიზაციას ჩართეთ ამასთან ერთად და ეს პროგრამა იმუშავებს ისე როგორც თქვენ გეკნებათ ჩაფიქრებული. Დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინე თქვენ ყველას, ვინც იწერს ტაროს არხს, ვინც ეხლა იწერს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, თქვენც გამოიწერეთ რომ არ გამოგჩით აი ესეთი ძალიან სასარგებლო ინფორმაცია პროგრამა, დღის თუ მომავლის პროგრამა. Რაც ეხლა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით, თქვენ ჩაეკითხებით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ასე გვაფრთხილებს, ასე გვაძლიერებს ტარო. Ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებულიც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღმერთმა მოგცეთ წარმატება და სურვილები აღსრულებოდეთ ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Მომავალ შეხვედრამდე.